Maestro Factory პირდაპირ ეთერში ბრუნდება კიდევ ერთხელ მივესალმები სტუდიის სტუმრებს. ნუკრი ქანთარია, მერაბ მეტრეველი, კახა კუკავა, ჩვენ უკვე დაგვტოვა ოთო კახიძემ. ახლა კი მინდა რესპუბლიკელების პოზიცია მოვისმინოთ. თამარ ხიდაშვილი გვერდთვება პირდაპირ ეთერში. თამარ, საღამომშვიდობისა მადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რესპუბლიკელებმა არ დაუჭირეთ თავის დროზე მხარი ცვლილებებს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში. დღეს პრაქტიკულად თქვენ პოზიციას იზიარებს პრეზიდენტი. რამდენად მისაღებია გაეცანით თუ არა პირველ რიგში აი მოტივირებულ შენიშვნებს, რამდენად მისაღებია და არის თუ არა ეს ის, რასაც თქვენ ითხოვდით? გამარჯობათ, ქალბატონო მაგდა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ალბათ მაყურებელს ახსოვს წინა ისტორია რესპუბლიკურმა პარტიამ, ფრაქცია რესპუბლიკელებმა, მხარი არ დაუჭირეთ მაშინ კანონ პროექტს, მაშინ როდესაც მეორე მოსმენით ხდებოდა მისი მიღება და ჩვენ გვქონდა ძალიან პრინციპული პოზიცია. მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით ადამიანის უფლებების კომიტეტთან თანამშრომლობით ჩვენ რაღაც შეთანხმებებს მივაღწიეთ, იყო ერთი ძალიან პრინციპული საკითხი. ეს იყო პლენუმის კვორუმის გაზრდა, გადაწყვეტილების მიღების კვორუმის გაზრდა, რაც პრინციპულად მიუღებელი იყო ფრაქცია რესპუბლიკელებისთვის. ჩვენ ვთქვით და ეს პოზიცია დააფიქსირა ვენეციის კომისიამ ასევე, რომ მსგავსი ტიპის მაღალი კვორუმის დაწესება გადაწყვეტილების მიღების უუნაროს გახდის საკონსტიტუციო სასამართლოს. რაც შეეხება პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს, თქვენთან მოსვლამდე შევეცადე თვალი გადამევლო ამ შენიშვნებისთვის. ფრაქცია რესპუბლიკელების მოსაზრება გაცილებით უფრო მკაცრი იყო, თუმცა პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები, როგორც ხედავთ, უფრო კონსენსუსის შედეგი არის. ის ცალკეულ შემთხვევებში იზიარებს ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებას, მაგრამ პლენუმის კვორუმთან დაკავშირებით, გადაწყვეტილების მიღების კვორუმთან დაკავშირებით, პრეზიდენტი გვთავაზობს საგამონაკლისო წესს, ანუ ზოგიერთ შემთხვევაში, და ეს შემთხვევები ჩამოწერილი არის ამ მოტივირებულ შენიშვნებში, პრეზიდენტი ასევე გვთავაზობს, რომ კვორუმი იყო დარჩეს 6 წევრის შემადგენლობით. თუმცა ჩვენი პოზიცია ამასთან მიმართებაში გაცილებით უფრო მკაცრი და მკაფიო იყო, როგორც თავიდან აღვნიშნეთ. თამარ, რა мотиваცია ქონდა ხელისუფლებას? იყო თუ არა ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გაკონტროლების მცდელობა? ხელისუფლებას რა мотиваცია ქონდა? ეს მე ვფიქრობ, რომ ეს შეკითხვა ჩემთან არ უნდა იყოს. თქვენი პოლიტიკური შეფასება როგორია? პოლიტიკურ შეფასებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არის კითხვის ნიშნები საკონსტიტუციო სასამართლოს მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით. ჩვენ ქართული ოცნების არაერთი წარმომადგენლისაგან ასეთი შეკითხვები ასევე მოგვისმენია და ეს შესაძლებელია ყოფილიყო ხელისუფლების მხრიდან იმის მცდელობა, რომ გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, დაებალანსებინათ საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციონირება. თუმცა ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი არის ინსტიტუტებისთვის საფუძვლის გამოცლა. ეს პრინციპულად მიუღებელია რესპუბლიკური პარტიისთვის და ჩვენი პოზიცია, ჩვენი ძალიან მკაფიო პოზიცია ამასთან დაკავშირებით ჩვენ დავაფიქსირეთ. თქვენ ეთანხმებით თუ არა იმ შეფასებას, რომ ქართული ოცნება მზად არის დაანგრიოს ინსტიტუტები ნაციონალურ მოძრაობასთან ბრძოლაში? ეგ იყო ლაპარაკი ეროვნული ბანკის მაგალითზე, იმავე საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. მე მინდოდა, რომ ვენეციის კომისიის დასკვნასთან დაკავშირებით ცოტა უფრო გამრცხობით წარმომედგინა ჩემი მოსაზრება. ალბათ საზოგადოება არ უნდა შევიყვანოთ შეცდომაში, რას ეხება პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები. მე მხოლოდ ერთ ნაწილზე ვისაუბრე. მოდი ვილაპარაკოთ ასევე იმაზე, თუ რა შენიშვნები აქვს ვენეციის კომისიას. კომისია აღნიშნავს ცალკეულ პოზიტიურ ცვლილებებს, რომელსაც ჩვენ რომლის მომზადებაში რესპუბლიკური პარტია ასევე აქტიურად იყო ჩართული. ბატონი ვახტანგ ხმალაძე ძალიან აქტიურად მონაწილეობდა. მაგალითად ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის დასახელება არ მოხდება პოლიტიკური ინსტიტუტების მხრიდან და არამედ ამას გააკეთებენ თავად მოსამართლეები, ის, რომ გადაწყვეტილების გამოქვეყნება საკონსტიტუციო სასამართლოს ვებგვერდზე ასევე არის წინგადადგმული ნაბიჯი, საქმეთა ავტომატური განაწილება ვენეციის კომისიამ ასევე ძალიან დადებითად შეაფასა და ესეც ხაზგასმით უნდა აღინიშნოს და ამაში ჩვენ მონაწილეობა გვაქვს მიღებული, თუმცა ვენეციის კომისიას ჰქონდა ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება, როგორც თქვი, ერთი კვორუმთან დაკავშირებით და პრეზიდენტმა ეს ნაწილობრივ გაიზიარა და ასე თქვათ კონსენსუსის შედეგი შემოგვთავაზა, მხოლოდ ცალკეულ შემთხვევაში მაღალი კვორუმი, თუმცა პრეზიდენტს აქვს შენიშვნები 10-წლიან ვადასთან დაკავშირებით და ასევე იმ შემთხვევაში, როდესაც კოლეგიიდან მხოლოდ ერთი მოსამართლე გადასცემს საქმეს პლენუმს. თამარ, სანამ დაგემშვიდობებით, ბოლოს მაინტერესებია, თუ შეიძლება დაგისვამთ კითხვას, რომ ეხლა უკვე ამ ტიპის ცვლილებებს, რაც პრეზიდენტმა შემოგთავაზა, დაუჭერთ თუ არა მხარს და საფრთხე თუ არის აცილებული, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ დაკარგოს დამოუკიდებლობა? როგორც თავიდანვე გითხარით, ჩვენი პოზიცია გაცილებით უფრო მკაცრი იყო. ჩვენი პოზიცია, თუ
თუმცა მიუხედავად ამისა, რომ დავაზუსტო, კანონის მოქმედ რედაქციას ის რაც პარლამენტმა სამი მოსმენით მიიღო, რა თქმა უნდა სჯობია პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები და ჩვენ ვფიქრობთ ამ მოტივირებული შენიშვნების მხარდაჭერას. დიდი მადლობა რესპუბლიკელი თამარ ხიდაშელი იყო, მაესტროს ფაქტორის სტუმარი.